მოგესალმებით. ბაჭდაგური ყურებენ ქართულ მედიას ახალი გამოშვებით. დღეს ჩვენი განხილვის ობიექტი გახდა გუშინ ჩინური რუსთავი ორის ეთერში გასული ინტერვიუ, ან უფრო ვთქვათ პერფორმანსი, ინტერვიუ პერფორმანსი, რომელიც გაიმართა აქცენტების ახალგაზრდას, რა ქვია. აქცენტები. ნიკა გვარამია და ეგა კვესტაძე. მოუწყვეს ესეთი კვაზი დაკითხვა მიხეილ სააკაშვილს და ნუ საბოლოოდ ძალიან ესეთ საციტირო და სანახაობრივი და კომედიურ ჟანრის გამოვიდა და ესეთ მნიშვნელოვანი მომენტები ამოკრიფეთ და დავაკომენტარებთ. ჩვენი მათ შორის ჩვენი ამბავი ადასტურებს იმას, რომ ღარიბმა და მართალმა შეიძლება დაამარცხოს მდიდარი და ახალგაზრდა, რომელიც იბრძოდა 20 წელი. ეს არის ჩემი პირველი ფავორიტი ფრაზა, მაგრამ ეს ხდება სადაც 9:30 საათს, მე 9:30 საათი, პირველი 9:30 საათი არის ძალიან ესე ჰაგის სასამართლოს ლაპარაკო, ნუ მეტესწილად და ვერ არჩევ ისეთ რა, კარგად სასაცილო რაღაცებს, რომ არ აქედან იწყება უკვე მართლა ესეთი აბსურდული კომედიის საუკეთესო ჟანრული მახასიათებლებით საუბარი და აქ ამბობს ძალიან მაგარ რაღაცას, რომ ჩვენო ნიკა თან ვინ ამბობს რა, ნიკა გვარამია ამბობს აბას, რომ ჩვენ და ჩვენში გულისხმობს ღარიბებიო. ჩვენო, ანუ ეს ღარიბებმა და მართლებმაო დავანახეთო ხალხსო, რომ გავიმარჯვებდითო ფულიანებზე და მტყუანებზეო და თან მიშაც აქედან ეთანხმება რა და მერე ამის მერე არის ერთის პატარა პასაჟი ამბობს, რომ მე ფული არ მაქო. ანუ ხვდები რა ჯოან, სინაგლის ხარის ხსვდები რა ხელა არის. მთელი ესე იგი რაც არჩევნების გზით შეიცვალა ხელისუფლებამ, მას მერე მიშას პრინციპში ესე იგი ექსტრატეგია ქონდა რა არჩეული, რომ ეთქვა იმდენად ყოფილიყო იმდენად უტიფარი და ეთქვა იმდენად ესე იგი აი ფუნდამენტურად აცდენილი რაღაცთან დამაჯერებელი ტონით რო ლაპარაკობდა გახსოვს? დედაჩემი მიგზავნის მე ფული არ მაქო, დედაჩემი მარჩენსო რა, იქიდან ლექციებიდან აღებული ფულიო, მე რა ერთი ორი პიჯაკი გავმიგზავნაო. თან ეს იყო იმ იდეოლოგიის შემოქმედი, რომელიც გეუბნებოდა, რომ ბავშვმა და 18 წლის ზემოთ ყოფმა ადამიანმა დედის კმაყოფაზე არ უნდა იცხოვროს და რაღაც ახალი ლიბერალური ნარატივი ქართულ კონტექსტში მაგას გეუბნებოდა, რომ შენი ფული უნდა აკეთოთ 18 წლის მერე და ტიპი გამოვიდა და დაუპირისპირდა თავის ესე იგი დოქტრინას თავის. ო რა, რომ დედა მარჩენსო და თან ისე დამაჯერებლად ამბობს, რომ თან იყო ძალიან მაგარი რო როგორ აკეთებ მაგას ბალენსიაგებში, რაღაც უკან ძალიან კარგი მწვანე იდეალური გაზონის ფონზე უცებ ვიგებთ, რომ მაიამიში ახალი სახლი, გვარამიას ხელფასების ეს ყველა მისით ყველაფერი და ეს ტიპები ბადრობენ, რომ ღარიბები და მართლები ვართ. არც ღარიბები არიან და არც მართლები არ არიან. აი გადავიდეთ შემდეგს. ის შეიძლება კვესიტაძეა ღარიბი და ამას ამაში შეყავთ რა თავისი თავი. ხო, როდესაც შემოყოფებით სადაც ხუჩაში ჩემთან რომ გაივლით, ყოველი მეორე ადამიანს მივაჩნია და მეხვეწემია რომ იქნებ დავთანხმდე ამ მილიონიანი და სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო და საინტერესო ფერობაზე. ჩვენ საიფაია რა, მართლა საიფაია და იმდენად დამაჯერებლად ლაპარაკობს, აი თვითონაც არ ეპარება ეჭირო ეს ფსიქიატრიის ამოცანა არის და არა პოლიტიკის სფერო, სერიოზულად გეუბნები რა. ჩვენ რო ამოთხოვნა. ეხა ეს ციტრუის დეტექტორზე რო შეერთო დარწმუნებული ვარო სიმართლეს ამოაგდებს. იცი რა იქნება? ჯერა. არა, არის ციტრუის დეტექტორზე ეს რა იქნება? სიმფსონებში რო არის, გახსოვს? ხო, ანუ სიმფსონებს ერთ წერაში არის, ჰომერ სიმფსონს დაერთებენ ამ ციტრუის დეტექტორს და უხსნიან ინსტრუქციას რა, რომ რაღაც თუ ესე გამოჩდება თქვენი გულზე, ესე იგი ტყუილი თქვი, ესე იგი სიმართლე თქვი და ინსტრუქციას ვატყვიანო. ესე და ესეა, რომ ვერ ეკითხება, გაიგეო და კი გავიგეო და ფეთქდება უცებ რა სიცრუის დეტექტორი. ეს რომ დააერთო ეხა. უეჭველი რასაც ამბობს, ნუ ან შეიძლება მართლა მაგარი პერფორმერია და საერთოდ ნუ შუბლის არღვია გაწოლილი. აი, შე რო ქონდა გახსოვს ბლოგი? ავანდ ახალგაზრდობის მონატრებაზე რომ ამათენატრებოთ ახალგაზრდობაო და იმიტომ რომ თავის პერიოდიო რა. ეგ ახაც ჩანს რომ სიმართლე არის ეგ შენი თეზისი, იმიტომ რომ ეხა ნუ ეხო სისრულელია რომ ამას ესე ახალგაზრდა მიზდევენ ქუჩაში ოდესაში და რაღაც გასპაზი ნიშა უძახია, მაგრამ ანუ ეს პერიოდი ხო ქონდა, როცა თბილისში დაზდევდნენ და ბავშვები სკოლაში რომ მიშამიშას აყვირებდნენ და სპეცნაზი რო დარბევის დროს მიშამიშა წვიროდა, გახსოვს? ხალხს რო აღბევდნენ და მიშამიშას როგორ ხო, ანუ ეს ბაქიბუქობაზე რო გვაქვს ის რა, რომ ბაქიბუქა ხალხი რა არის, რომ რაც უნდათ რო სხვა მელაპარაკონ მათზე და თვითონ
რო არის მიცხვისგან ეგ სიტყვები თვითონ იწყება მე საკუთარი თავის კებით ფორმაში მოხსენია რა რაც პრაქტიკაში ვერ აისრულეს ის მე თეორიაში უნდა რომ გადაიტანო ზუსტად ეგაა იდეალური ილუსტრაცია არის ესე იგი ღარები და მართალიო არის არც მართალი და არც ღარები და ახალგაზრდა რომელი უფრო არ არის ღარები თუ მართალი მართალი უფრო არა აუ ღარები შეიძლება ანუ ღარები თუ მარტო მასალურში არ დაუშვით ღარები ხო მარტო მასალურს არ მოიცავს რა აბა სულიერად მდიდარია არა ანუ ღარები ხო მარტო ღარები იმ კუთხით რომ მასალურად ღარები ტყუილი არის მაგრამ ის რომ ცნობიერებით ღარები სულიერად ღარები მართალი არის ღარები პოლიტიკოსები და ასე პოლიტიკოსები თქვენ ხართ ბატონო მიშა პოლიტიკოსები არ ხართ თუ რატომ და გამწეს სხვა პოლიტიკოსები და თქვენ მარტო რატომ და დარჩეთ? ანუ ეს რა ფორმულაა შეგიძლიათ გითხრათ? მე ერთი პოლიტიკოსი არ ვარ, მე ვარ ქართული თანამედროვე სახელმწიფოების შემქმნელი, წყდა რა. ეს ეს პოლიტიკოსი. პოლიტიკოსი ხართ, ყველაზე მასშტაბური ხართ, მაგრამ პოლიტიკოსი მაგრამ. რაღაც სახის? ესე იგი, ერთი ყველაზე მასშტაბური ხართ. ანუ აი ამოტო პრეზიდენტი. მე რა გამოა და სერიოზულად გახსოვს ამათ მართლობის პერიოდში კურიერი, ესე იგი, გავდა ჩრდილოეთ კორეის საინფორმაციო გამოშვებას რა. ჩვეულებრივი კიმ ჩენ ინის მიმართება არის რა, კიმ ირ სენის და კიმ ჩენ ირის, რომ ძალიან დიდი ხარ და აი ინი ლინგვისტურად არ გადმოიცემა თქვენი სიდიადე, მაგრამ მე ამაზე სტატუსს დავწერე რა, ესე იგი, იმდენად განდიდების მანია აქვს რა. ისეთებს ლაპარ მე პოლიტიკოსი არ ვარ თანამედროვე საქართველოს შემქმნელი ვარო მე ისე უბნება რომ ეს ხო ამოს რომ ჩამოვალო ისე უბნება რომ არ არის განიხილავენ სერიოზულად რამდენი ხანია რა ჩამოსვლას გეკმავს ხო ცრუ დაპირებებით ისე უბნება რომ ჩამოხვიდე გვარამია მე დაგიჭერენ და ამის უფლება არ გაქვს მე საქართველოს ვინ გადაარჩენს ხო და აი მართლა საიფაი სცენარი მე სერიოზულად დავწერე ესე იგი 80-იანებში ხო 60-იანებიდან რო დაიწყოს ანტიფსიქიატრიის კამპანია ხო ანტიფსიქიატრიული მოძრაობის კამპანია ალბათ ეს რო ენახათ დარწმუნებული ვარ იტყოდნენ რომ ну кай თვალს ხუჭავთ რა ესე იგი ლობოტომიაზე და ისეთ რეპრესიულ და ოპრესიულ მექანიზმებზე და სტრუქტურებზე რასაც იმ პერიოდის სამედიცინო პრაქტიკა ეწეოდ. მე დარწმუნებული ვარ მართლა შეიძლება მიშელ ფუკოს და ის დევიდ კუპერ ანტიფსიქიატრის კონცეფტის შემქმნელები ვინც არიან, დარწმუნებული ეს რო ენახათ, აი თვალს დახუჭავდნენ, რომ მოდე არ გვინდა რა ეს ანტიფსიქიატრია. ხო, შენ ხო დაშვებულია. საიფაი ახსენე წეგან ამის იმას და ეს არის იმენა აბსურდი რა. გოდოს მოლოდინში ხო გაქვს აკითხული რა, გოდოს მოლოდინში რო ეს ვლადიმერი და ის ელოდებიან რა. სულ ეგრო არის რომ ორი ტიპი რომელსაც აქვს მოლოდინი რომ ეხლა ჩამოვა გოდო ეხლა მოვა მოდიან ტიპები ეუნებიან რომ ხვალ გოდო მოვა უეჭველი ხვალ გოდო მოვა მე ორ დღეს მიდიან და არა გუში როდის გითხარი ეგეთი რაღაც არ ვიცი მაგრამ ხვალ უეჭველი მოვა გოდო ზუსტად ეგ სცენარი თამაშდება რა ტიპები ამდენი ხანი ამბობენ რომ აი უეჭველი ჩამოვა ესეც ეუნება რომ ვсё მანდ ვარ არჩევნებზე რომ ჩაერთო გახსოვს ზღვის ფონზე და ვсё მე გადმოცურავ და თქვენთან ვარო რა მე მგონია რომ აქ უკეთესი იქნება თეოლოგიური კონცეფტის შემოტანა. ეს ხო ისედაც ესე იგი სექტა რეალურად რა, ნიშა ამათვის, ამ ხარდამჭერებისთვის არ არის რა რაღაცა განკაცებული ღმერთია რა რეალურად. ხო და ლეგიტიმაციის წყაროც ალბათ ღმერთ შეძმენ და ეს არის ესე იგი რაღაცა მეორედ მოსვლის მოლოდინია რა საქართველოში. ანუ თეოლოგიური კონცეფტია ზოგადად მიშიზმი და ნაციონალური მოძრაობის აი ეს ლოდინი როდის ჩამოვა მიშა თეოლოგიური შემოვა ეხლა მოისადე მე რომელიც 20 ივნისს იყო აპოგია და ახალგაზრდობის გულანთებული ახალგაზრდობის წარმოუდგენლად მაგარი მობილიზაცია რომ მე ქეცვიხი მათ წინაშე მართლა ეს ხალხი არის ყველაფერი ის რაზეც მე ოცნებობდი ვერც კი წარმომედგინდა ნამდვილად ოცნებობდი არა სიტყვა ოცნებდი ივანიშვილს ნამდვილად აი ჩემი ოცნების განხორციელება არის ეს ქართული ახალგაზრდობა მე რამდენადაც მახსოვს მე შეიკრიბნენ ნუ რიტორიკის დონეზე მაინც სირცხვილიას ესე იგი ორგანიზატორებმა ნუ მე რა თქმა უნდა ამის ტრენჩი ჩაჯდნენ ყველა ვარენჩი მაგრამ გმობდნენ ყველა ამის გამოხმაურებას ხო კი მაგრამ ამის საპირწონედ იყო ის რომ აბსოლუტურად ყველა სირცხვილიას გადაცემაში რესპონდენტთან საუბრის დროს ლამის ძულების წესი თუ აი ზურა ჯაფარიძე არ მიყვებოდა რა მაგალითად. ნახევრად ნაცები მე და ნაცები ვინც მიყავს, ისინი მიყვებოდა. იძულების წესით მიდიოდა დაკითხვის ის ჰქონდა თუ ყველა რეჟიმი, რომ წინა მთავრობა ბევრად უკეთესი იყო აღიარე. აი ყველანაირად მაგალითისკენ მიყავდათ რა. და აქ ერთი ძალიან ის არის რა, რომ მიშა სააკაშვილის ოცნების ახალგაზრდობა რო აღმოჩნდება ადამიანი.
რაღაცება უნდა დაგაფიქროს, ხო მე მგონი? ოჰო, სწორი. სერიოზული ნიშარო. მარა ეს ყველაფერს იტყუება. აი ხო იასნა ხა ამის წარმოდგენას და თავარი ბოროტება ამის წარმოდგენაში ახალგაზრდობა რა. ყველაზე მაგარი ესე იგი რეფერენსი კინოდან ჩვენ ქართულ პოლიტიკაში არის მუმია და ესე იგი მეტაფორულად მუმიას ბენი რომელიც ატარებს ყველა რელიგიურ სიმბოლოს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური პერსონაჟი რა, იმიტომ რომ ეს არის რა. ეს მართლა გეუბნები ხა მუსლიმები რო გახდნენ უმრავლესობაში ჩეულებრივად რაღაცა ნამას და იმებს აღავლენს. შეიძლება ხა წვერი მოუშვას, თან იმებს რო ყვება. ამ მონასტერში ვიყავი და გავცივდი და ძალიან კაი გაიჩვენა რო ქონდა. ეხა სანთელი დავანთეო ეკლესიაში წვიმაში მოვყევი და ცოტა გაცხადე. აი სუფთა ბენი, ანუ ბენი პოლიტიკური მეტაფორა არის ამათი რა. აი ყველაფერს გამოიღებ, ყველაფერზე შეუძლიათ რო წავიდნენ რა. ან რაღაცა ძველი ცივილიზაციების სიმბოლოებიც ექნებათ. მართლა რომ აი და დაცემა მოხდა. სხვა შორს აქ კიდე იცი რა მაგას ბენის თემაზე რა. ე ამ გადაცემის მე სტატუსები რაც იწერებოდა Facebook-ში ხო ნახე რა. სუ იყო ის რომ ვაიმე რა დაემართა და ეს რა დღეში ჩავარდნილო და რაღაცა ბიჭო სხვანაირი გახსოვს მიშა. აუ რამე ფუნდამენტურად განსხვავებული ეს ობრაზი აქვს მას. და მე იმაზე უფრო გაუბრაზდი და თანმიმდევრული ყოფილი და მე რეალურად იცი რაზე უფრო გაუბრაზდი განსაკუთრებით ესე იგი ლიბერალური ნაწილი რო აღშფოთდა რა ამ კომენტარებით, მაგრამ მათი აღშფოთება არის ესე იგი ძალიან კომიკური, იმიტომ რომ ოპერატიული მეხსება ძალიან პატარა აქვთ რა რეალურად. ის გადამწყვეტ მომენტში მაინც ამას მიემხრობიან რა, აი ორი კანდიდატი რო დარჩება, ვაშაძე და სალომე ზურაბიშვილი ვთქვათ, იტყვია რომ აი ეს ძალაუფლების გადანაწილების მიზნით თუ სხვა იდიოტური არგუმენტის არგუმენტით, ესე იგი მაინც მიშას მხარეს დადგებიან. თა გუშინ იყო მე მგონი ესე ამბობდნენ რომ აი ეს კრიტიკული წერტილი და ესე იგი წითელი ხაზები გადაკვეთა და როდის არ ქონდა ანუ რა არის ესე იგი რო თქვა რომ ქრისტიანი და მართლმადიდებელი ვარო ეგ არის წითელი ხაზების გადაკვეთა. ხო და ანუ მაგას ეგ ხო ეხა იდეაში ამან მიცა კაი სატოპკე ევროპულ საქართველოს, ნუ აბშხოშ ბოკერიას უფრო მეტად რა, ბოკერია და ხო ძალიან ცდილობს დისტანცირებას ამისგან, რომ აი ჩვენ არ ვართ ესეთები და ჩვენ უკეთესები ვართ და იმ მართველობის დროსაც ჩვენ ვაღიარებთ რომ შეცდომები იყო და მიშა არ აღიარებს და მიშა ისევ გიჟი არის და ნუ დღეს ხო ნახე რა რაც გიგას ბოკერიას ხუმრობა რო გამოვიდა რომ 9 წელსაც მე დამაბრალებსო რა. ხო ჩვენ არ უნდა მიუცეთ რეალურად საზოგადოებამ მაგის შესაძლებლობა და არ უნდა შეუწყოთ ხელი რომ დიფერენციაცია მოახდინონ და დისტანცირდნენ ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ეხა მე და შენ რო მართლობის პერიოდში როცა მდიდრდებით და უძალადობთ ადამიანებს და საფრთხე არ გვემუქრება, მაშინ არ გემიჯნები, როცა ყველაზე მეტად უნდა გაგემიჯნო და გემიჯნები იმ დროს, როცა მეუბნები რომ რაღაც ქრისტიანი ვარ და შენ ქრისტიანობის წერი ხარ და რაღაცა ლაზიკაზე და იდიოტობა, ანუ ოპოზიციაში გამიჯნა რაში მჭირდება მე საერთოდ როგორც ელექტორატს, ხო? მე მჭირდება მართლობის პერიოდში რა გააკეთეს და რაზე იღებდნენ პასუხისგებლობას. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მემკვიდრე არის იმ პოლიტიკის, იმ დანაშაულებრივი და ძალადობრივი პოლიტიკის, რაც აწარმოა ნაციონალურმა მოძრაობამ, იმ არასწორ გაუკუღმართებული პერვერსიული იდეოლოგიური პოლიტიკის, რაც აწარმოა ნაციონალურმა მოძრაობამ, გიგაბუკერეს და ესეც. ყველანი ერთ, მაგრამ მე გიგაბუკერეს ესე გიგაფეტიშება არ მომწონს, რა, განჯადოება უნდა მოხდეს მაგისგან, იმიტომ რომ გაფეტიშებულია თითქოს ეს არის ჭკვიანი ადამიანი, ვაფშე ჭკვიანია. რაღაცებს მაგრა დებატოს ეგეთი მითები რო დადიო რა, урბანული მითები რა, სისულელეა რა ეგენი. იქ რო დაუჭდება. ეს ტაბულამ შექმნა ძალიან პარა. ტაბულამდე მანამდე შეიქმნა ეს რაღაცნაირი ის რო აქ რა ქვია მანერა ლაპარაკი. თან შენ რო ნახო ის მეორე რო ყავს სერგი კაპანაძე. ჩვილი გიგაბოკერიას კაცი ლაპარაკობს იგივენაირი ესე იგი სინტაქსით და მანერით ლაპარაკ. ბოკერიას მანერას რო აითვისებ. ხო ასე ხარ. მართლა გეუბნები განჯადოება უნდა მოხდეს. ეს ბოკერია რო დადგება იქ პარლამენტში და აბულინგებს ვიღაცებს თან კი ან არა სკოლაში რო იყო გახსოვს შეკითხები სახში იციან რო ხარ და კი ან არა რა იდიოტური ლინგვისტური манипуляციები კი ან არა. ხო ეგ არის მითი შექმნილი მოკლედ და ეს ამანაც ხელი ჩვეულებრივ ორივე ძალა მე მგონია ნაციონალური მოძრაობაც ის ევროპული საქართველოს ერთი და იგივე ზუსტად ერთი და იგივე პოლიტიკის გამტარებელი მორჩა. მეტაფორით რო ახსნათ რა, ეს არის რაღაცა
შუშის კოლოფში ჩაყრილი ნაგავი და ის არის ნაგავი, რომელიც ცდილობს, რომ ლამაზ არშიაში შეიფუთოს თავი რა. და აქ გამოჩნდა ერთი რაღაც რა კარგად, რომ ვიზე აკეთებს ფსონს მიშა და ვიზე აკეთებს ფსონს ბოკერია რა. ამან ტრამპის გამოსვლას მოუსმინა, ნახა რომ ეხ მოიცადება ხო რაღაც ოჯახური ფასეულობებიო, ისეთი ბრწამს ის მიმართ არსებული ფასეულობებიო, ესე იგი ეს არისო სწორია ხო რა, მე მოდი ამას ვიტყვიო და გიგა, ნუ სირცხვილის აქციაზე რაც უყურა რომ ახალგაზრდებს რა უსწორდებათო, ეხა იმათო მე ვერ ვეტყვიო რომ ჯვარს ვატარებო და ეს ემიჯნება რა მაგას რა. ნუ ეს არის ცალსახად ირმა ინაშვილის და ვასაძის და მაგას ხოეუნება გვარამია რომ ეს ასავალი კვესტაზე უნდა რომ ასავალ დასავალის მკითხველზე გააკეთაო ეხა ამ ფსონიო თუ რა იყო ეს რა გამოსვლა იყო. და ესე იგი აუ წარმოიდგინე ეს ამ ბოდიში რომ ტიპები რასვლიან რომ ანუ ამ შემთხვევაში ხო სრული აბსურდი არის, მაგრამ ზოგადად რა იკვეთება მან როჟებ რასვლიან, რომ შენ თუ რაღაც ამბობ რომ ქრისტიანი ვარ და ჯვარს ვატარებ, ესე იგი აი ასავალ და ასე ვიღაც ბნელი, აი ძალიან ცუდი როჟა ხარ. მაგრამ საქმე ისაა რომ გიგა პოკერია და ეგ ესე იგი სასტავი ამას ედაობიან არათანმიმდევრული და პოპულისტი ხარ, უთა თვითონ არიან ესე იგი თანმიმდევრულები, ჩვეულებრივი ნეოკონებისგან ნაწარმოები, იდეოლოგია წამოიღეს. ესე იგი ბნელი ფუნდამენტ ფრი მარკეტ ფუნდამენტალისტები იყვნენ ჩვენთან, როგორ ხორცელდებოდა ხა დასავლეთისათვისება ხო იცი, ჩვეულებრივი იდეოლოგიური პროექტი იყო 90-იანებიდან, შოკური თერაპია და ასე შემდეგ და ალბათ ერთ-ერთ ყველაზე უკიდურეს პერიფერია ვიყავით, მაგ მხრივ რაღაც აბსოლუტურ ჭეშმარიტებად მივიღეთ და აი ეს პოზიცია ნეოკონებიდან წამოსული იდეოლოგია, რომელიც გელაპარაკება აბორტის აკრძალვაზე, პრო-ლაიფ მიმართულებებზე, გელაპარაკება ფრი მარკეტ ფუნდამენტალიზმზე, ევროპულ სოციალურ პრაქტიკას კეთილდღეობის, ესე იგი სახელმწიფოს იდეებს, სოციალურად პასუხისმგებლობენ სახელმწიფოს იდეას არაღები, ლიბერტარიანები, სექტა იყო რა ჩვეულებრივ. მაგრამ ბუკერიამ რომ ნახა, რომ ეს ეხა აღარ ამართლებს და აი გირჩად ვერ გადაიქცევია ბავშვების გაყიდვაზე, ტრაფიკინგი რო იყო ბავშვებზე, იმას ვერ გააპრავებ, ეხა გადავიდა ნელ-ნელა, ანუ თამარა და გიგა გრეტა ტუნბერგს და ხო მაგაზედებენ რა ფსონს ამ ხო და ამ პრიზმიდან ელაპარაკებიან რომ შენ არათანმიმდევრული ხარ და ჩვენ ვართ თანმიმდევრულები. ბენდუკიძე გახსოვს ფემინისტებს და მშრომელთა საერთაშორისო დღეს, სირების დღეს და საბჭოთა გადმონაშთს ეძახდა და ეს უფრო თანმიმდევრულია. გახსოვს ბიჭო ის ფარული ჩანაწერი მიშა ბენდუკიძე მე მგონი გოგორიშვილი, ბენდუკიძე მიშა, რომელიც უეჭველი ეგენია ხმაზე რომ წმინდანებზე რა ლაპარაკობენ, ეკა წამალაშვილი, წმინდა გიორგი ყველაზე კაი რა ჟაი ტიპი იყო და ეს რა კახა ბენდუკიძე რომ იმაშობა რომ 8 მარტი რატო უნდა აღშო და იმას დღეს პრემიებს აღდგომას და იმაზე გავცემთო და მე რაღაც ჩინდებს მაგრა გაუსწორდა წმინდა გიორგი რომ ნახეს და ბიჭო ესენი ლაპარაკობენ მე რომ მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი. ხო და ესე იგი პრობლემა რა გამოიკვეთა რა ბუკერესა და მიშა შორის. მიშა უფრო თანმიმდევრულია, მიშა პერფორმერი მაინც არის. ხედავთ რამხელა ტრაგედია თამაშდება, რომ უფრო ნიჭიერიც არის იმაზე, უფრო კაი ტიპიც არის. და ანუ ჯერ ყველა ფერში უფრო წარმატებულია რა, ნუ სასაცილო მაინც არის რა. კიდე მობილიზებული მიუხედავად ამისა, შემთხვევაში საკუთარი უსაფრთხოებაზე ფიქრობთ რუსული რეჟიმის ნარჩენებით რა სავსე საქართველოს? მე ხა უკაცრავად საკუთარ უსაფრთხოებაზე შემთხვევაში არ მიფიქრია, თუ დაკურებული ხარ, საერთოდ აკაც გადასვლის გარეშე დავდივარ ყველგან, ფილოსოფიოში გადავადგილდებოდი, რომ სადმე მეტყობა რომ საკუთარ უსაფრთხოებაში, როცა მითხეს რომ დაგიჭერ უკრაინაში ჩამოვედი და აქ კომენტარის გაკეთება არ ჭირდება, ერთი ვიდეო გადაფარვა გავაკეთოთ და ყველაფერი ნათქვამია. მაგალითად, მე ჩემი შეხედულებები და მე ჩემი წამსით ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი. მიუხედავად ისა, რომ ვინც რა უნდა თქოს, ესეა ვატარებ ჯვარს მუდმივად და ჩვენ და ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს პოლიტიკურად რომ თარგმნოთ მართლმადიდებელი ქრისტიანი? შეეულობა. და ბოკერია ვინ არის? ანუ ევროპული საქართველოს ლიდერები ვინ არიან? ერთი წუთი. ადამიანმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენ
ჩვენი დისტანცია და მოხდა იყო ჩვენი ტრადიციული ქართული ქრისტიანული ფასეულობის წესი. ფინგა ბოკერიან გააკეთა ესა? ბატონო, მათ შორის ბოკერიან, რა თქმა უნდა. რა სასწაულად რო განმარტოთ, როდის გააკეთა და რა ფორმით? ყოველთვის, მთელი ეს წლები, განსაკუთრებულად ცინიკური დამოკიდებულება ქართული ტრადიციების მიმართ, ქართული ტრადიციების მიმართ ბატონო. ჩვენი ქართული ფასეულობა, რომელიც ჩემთვის არის უძვირფასესი და რომელიც ქართული ხალხისთვის არის ყოველდღიური ცხოვრების წესი. ჩვენი ხელისუფლების დროს ხდება და ეს ბატონიშა. ჩვენი ხელისუფლების დროს, მათ შორის პირველ რიგში, რატო რომ 600 ეკლესია მაქვს აშენებული ჩემი ინიციატივით, მათ შორის ბაგრატი, ძალიან დიდი გროვა. მასა ეკლესიების მშენებლობით ივანიშოს გაცილებით მე ეკლესია აქვს, ეკლესიის რესტავრაციაში აქვს მონაწილეობა. ფუნდამენტური განსხვავებები დაიწყე და შეიძლება რომ ეს ჩამონათვალი გავაგრძელოთ. ჩვენი ცხოვრების წესი, ეკლესიაში არ მარტო საქმე, ეკლესია ერთ-ერთი ელემენტი არის. ჩვენი ცხოვრების წესი, ჩვენი ტრადიციები, ჩვენ ის რაც არის ყველაფერი ქართული და მნიშვნელოვანი და არაფერი ანტიდასალური ამაში არ არის. ნუ დასავლეთი კაცი უცნაური ტექსტია პირველად გვესმის თქვენგან ესეთი ტიპის პოპულისტური ტექსტი მოდი ასე ვთქვა. დასავლეთის გას ტრადიციულ ფასეულობებზე, დასავლეთის გას ოჯახურ ფასეულობებზე, ტრადიციულ ფასეულობებზე, რელიგიურ ფასეულობებზე. რა მხილა კონცენტრაცია არის მაუნებლური აფერისტობის. ხო მარა ერთი წამ მოდიში აქ ყველა ანუ აი ამ სამფანჯაროს რო უყურებ ყველაზე მეტად ვის აკვირდებ მარტო კვესიტაძეს ვაკვირდებოდი კვესიტაძეს შეშფოთებული სახე აბა ბოკერია ვინ არის და აქ ძალიან მაგარი რაღაცა რაღაც მაგარი რაღაცა რო ის არის ამისი მოჯაჰედი გვარამია ბოლომდე გაყვება იმა რო უთხრას რომ დედა უნდა მოკლაო მოკლავს რა იმას არ აინტერესებს დააცადე დააცადე ნუ აწყვეტინებ მე არ აინტერესებს რო მივე დაეთახმოს თუ არა რა კვესიტაძეს პრობლემა რა არის რო კვესტაძე არის ორმაგი აგენტი. ესე იგი ორმაგი აგენტი რა მხრივ რო თბილისურ გლამურულ ტუსოვკაშიც უნდა დაფიქსირება და მიშიზმიც რა. ეგეთ რაღაც არ გამოც, ახლა მიშიზმი გლამურით განხორციელება იგივეა ომში წახვიდე და ომის სიკვდილის გარეშე დაინახო რა. უკოფეინო ყავა და უალკოჰოლო ლუდია. ეგ არის გამორიცხული. ახლა იგივეა რო წყლიდან შრალი გამოხვიდე რა. არ არსებობს. კვესტაძე მე მგონია რო ხოდა მიშისტი კი არა. არა, მიშისტიებენ რომ მიშისტი. დაახლოებით, მაგრამ წაყვა რა მან. მაგრამ წაყვა როგორ რო ბოლო პერიოდში დაინახა, რო აი ჩვენი დრო მოვიდა, თითქოს ახალგაზრდებმა ხარი დაგვიჭიროსო ჩვენსკენ შემოგუნდესო და ერთი სიტყვით, ერთი წინადადებით მთელი ეს სიმბოლური კაპიტალი რაც ქონდა კვესტაძეს ნაგროვი იმან ხო გაუნადგურა სალომეს პირად ცხოვრებაზე რო ილაპარაკა. აგროვებს, აგროვებს, აგროვებს შემოვა ეს და არტყავს რო ბოკერი არის ჩვენ თორე. აუ რაზეც კვესტაძე ესე იგი უპირისპირდება ასავალ და ასავალს და ეს ლევან ვასაძეო და ბნელეთის მოციქულები აი მოდიანო და პრორუსული რიტორიკა აქედან ეს შემოვა და რაღაც წმინდა აღარაფერი დაუტო სამგოგოს რო იყო ხოს რაღაც რო დაედაკოდა ოქროს გოლი არ ქაშხოს სონი ქეჯოქში ვარ ოქროს გოლები რო იყრებოდა ეგრე ეყრება ხომ ლიბერალური ის შტრიხები ხო და წმინდა აღარა ყველაფერი შეულახეს მე მგონია პირველ რიგში აი ეს ორი პარაზიტი ეს მწვალებელი ეს ჯალათ ეს ორი ჯალათი მაგიტო არის დასასჯელი რომ რას უშვებიან ამ საწყალ გოგოს გაანადგურეს რა ყველაფერი ათქმევინეს ტიპს თო აუ ეს მართლა ბოლოს რაღაც ხო კომპენსაციები რო არის რა რაღაცა ოსმენც იმის გადარჩენილზე რო კომპენსაცია თან იცირებს აშეარებს ხოლმე გიანოდია სტატიებს და რაღაცებს სტატუსებს აუ ინტელექტუალი ჯერ კიდე ის გონია რა და ეგეთ ტრენდებს რა აი ევროპული საქართველოს ჭიანები არ თან იქითაც უნდა თან აქეთაც აი ეს ორმაგად ნიკა არის გრაი მიშას ნასრო ყუმბარას რო დაახტება რო შეეული აი ფეთქოს და ის არის რომ პირველი მოხიოს რა უბრალოდ ამას არ აძლევენ საშუალებას რომ მოხიოს რა ანუ თან მამეც ად უნდა მოხიოს ხა მამეც ბოკერია რომ ტელევიზია გახსნას გაიქცევა ეგრევე იქით რა ეხა ტყვეობაში ყავთ რაღაც იყავთ დაჭერილი აი იქცევა რა ის არ მიიღებენ ამას ხო ნუ ეგეც შეიძლება მაგრამ აშკარად რაღაც იყავთ დაჭერილი იმიტომ რომ ანუ იქ მხოლოდ ღირსეული ხალხია რაც რამდენი ეთერის ამათი განგვიხილავს ყველაზე ყოველთვის ყველა ტრაგიკული ფიგურა ეგაა ხომ ესთან ანუ მართლა ბოლოს არის ხოლმე რომ მეთქი რა ხო არ მიუწეროთ რამე რომ შენ სკენო არ შეუნდა რა აი მე მიმართავ ქართულ სტარტაპერებს ვებ დეველოპერებს და კოდებს მიწერს რაღაცა თამაშებს ქნია აპლიკაცია რო გააკეთონ რა მარიოსავით რაღაცა
ესე იგი ედვენ ჩაგეიმი რა, კვესტაძე გადის აგროვებს სიმბოლურ კაპიტალს, ლიბერალურ ამ გლამურულ ელიტაში შედის, მერე გამოვარდება გვარამია, ზურაბიშვილის პირა ცხოვრებაზე იტყვის რამეს და აკლდება ქულები. მერე აგროვებს კვესტაძე ახალ სიმბოლურ კაპიტალს გამოვარდება, მიშა იტყვის რომ ანტიქრისტიანული ძალები გვარბევენ და აუარდება. შემდეგი რა იქნება? ეხა 2-3 თვე დაჭირდება. კვესტაძე ახალ სიმბოლურ კაპიტალს დააგროვებს და მიშა გამოვა. მერე უნდა გადაიყვანონ სტიკარასნის ტანსაცმლით და შეიძლება აკუსტიკაზე დასვან თავის იმაზე რა რო კვესტაზე რო თქვა რომ ხონუ მომენტ აბორტი არ შეიძლება მაგრამ არა მე ვიცი ხა ამ სტუდიას რაც უშველის ამ სტუდიაში შევიდა სერიოზული ქაოსი დესტრუქციული ძალა გილეხია იმ თელი ეს სიმბოლური კაპიტალი აქეთ ამხარეს რაც ნაგროვები ქონს სხვათა შორის გვარამიაც აიჭრა ბოლოს კერო ეს ვერ გავიგეთ რა მოხდაო მე ვიცი ამის განჯადოება როგორ უნდა მოახდინონ როგორ უნდა აკურთხონ ეს ხელახლა ლიბერალურად ეს სტუდია მალხა სონღულაშვილი და რუსუდან გოცირიძე უნდა მოიწვიონ და ალაპარაკონ ესე იგი რომ გრანდეად ნიშნოვანია ესე იგი მართლმადიდებლობის გარდა სხვა კონფესიებსაც რომ მიუცე და ვაფშე ესე რომ პლურალიზმი რო დადონ ნიკამ რო თქვას რომ მე ბაპტისტი ვარო კვესტაძემ იეღოველი ან ბერძენშილად დედა სიდონია რო დასვან ეგეც შეიძლება და ბერძენშილ დოიჩე დოიჩე ისა ბერძენიშვილი დასწავს იმიტომ რომ ეგენი არა ყველაზე პრინციპული ხალხი ბერძენში რამე რაი რაღაც იმას მოიწონს ონ პრინციპულში რას გულის ხმობ იცი პრინციპული კი არა უბრალოდ აი ესეთი დოგმატები რა ან ლიბერალურ ფილოსოფიას მეტნაკლებად ყველაზე მეტად ეგენი ბერძენიშვილი იყოს რამე რო აი განტენბაინიც ისვლიდა იდენტობას და სხვა ჯეკილი და ჰაიდი და აი რაღაც ეგეთოს მოიგონებს რა რაღაცით უშველიანი ასნა მარა ნუ და აქ კიდევ თავი გამოგშავებს კვესტაც და გვარამედრო გავიქთ აქცენტი მიშა რო იმაზე ამბობს გლდანის ის ეკლესიის დარბევა ო ეგ ცალკე 2004 იყო ხო ეგ სამი არ მახსოვს. ანუ მოკლედ ესენი უკვე ხელისუფლებაში იყვნენ ერთ-ერთი პირველი ამათი ბოროტება იყო. მე მახსოვს ვიყავი ალბათ 12 წლის და ანუ ეგეთი შეშფოთებული ბებია ჩემი ძალიან შეიძლება მინახავს. ნუ მეთქი რა ხდება თქო, გული გამისკდა ანუ ფასს რო შევხედე მეთქი კვდება თქო ალბათ და აი ძალიან კარგად მახსოვს ეგ კადრები რა, აი ქალების დუბინგები ცემა და იმას კამაზი რო ეჯახება ეკლესიის კარებს რო შეამტრიონ და ნუ ეს ტიპები დღეს ლაპარაკობენ რო აი აა ბევრია კიდე? არა, ერთი 2-3 მინდი ამა. შეიძლება ბატონ მიხეილ, იგმაინაშულთან თუ აპირებ თანამშრომლობას, იმიტომ რომ მსგავსი პრეტენზიები აქვს იმას ბოკერიას. არა, ნამდვილად იყო ახლა შემიშნე. აი ეს ანუ ეს აიჭრა ძალიან ბიჭო რომ იმენა ცოტა ლიბერალური რამე დამიტოვეთო პატარა ხელსაჭერი ალიბი გავიკეთო რომ მეწეგეთი არ ვარო და იმან ეგრევე რომ მიტუქსა რომ აი ხა ეს შენიშნა ზედმეტი იყო რა და იყო ზედო უეჭელი სკამის ქვეშ ხდება ესეთი რაღაცა ფეხს ესე უთყავს და აკ იდე არის ერთი ძალიან მაგარი რომ კარჩ მიშა ამ სიგიჟეებს ლაპარაკს რო იწყებს ნიკა აძრობს იმას და ვოტსაპში წერს რაღაც მე ვოტსაპის მესიჯების ხმები ისმის რა უეჭველი წერს რომ უგუპა მიშა კაჩერტი და იმას ზადნი არა მე ამაჩი მიშას მხარეს ვარ რომ არც აქცევს ყურადღებას ესე ყველას რო თავის გარშემო მოე და რასაც უნდა იმას ალაპარაკებს ესენი შეიძლება იარაღი ააღებინოს და აომოს აი ბერძენიშვილებსაც როგორ შეუსრულებს და მოკლედ მიშა არის ძალიან მაგარი პერფორმერი და ძალიან მაგარი ავანტურისტი რა რეალურად ის რო არისო ჩვენი რეალობა რომელიც პოლიტიკური რეალობა რომელიც ჩვენ შეგვეხება და ჩვენ შვილებს შეეხება და დააზიანებს ხო მე დარწმუნებული ვარ რომ აი ძალიან დამევასებოდა სრუმეფეები გახსოვს აი ჩამოვალო რომ ლაპარაკობს მაგაზე გამახსოვს არა სრუმეფეები რამაგარი როჯები იყვნენ სადღაც პროვინციაში რო ჩავიდოდნენ და იქ ატყუებდნენ რომ მეფე ვარ რომ სანამ გაიგებდნენ ისინი რომ ეს მართლა მეფე ვარ თვეები ჭირდებოდა შეიძლება წლებით ესენ სრუმეფე აი დაახლოებით მაგ კალიბრის ავანტურისტია რა მაგრამ ჩვენი რეალობა რო არ იყოს მოკლედ და ეს იყოს ლიტერატურული პერსონაჟი ან კინო პერსონაჟი ან და საერთოდ სხვა ქვეყანაში უყურებდეთ ამას რომელი სივრცისადმიც ემპათია ნაკლები გვაქვს შეიძლება ძალიანაც მოგწონებოდა მაგრამ ნუ ჩვენი ტრაგედია ვიანები გისწორდება ეგეთ პონჩი აქ არის კიდე ერთი ძალიან კაი სხვისი კომედია ყოველთვის შენ ტრაგედია ახალმე ნუ ნაუშნიკებში უსმენდი და არ ვიცი ეგრე დინამიკშიც ისმის თუ არა მაგრამ
Mishas ახლო კადრი როცა მარტო Миша როცა არის ფონზე არის ამათ ნიკას და ეკას ხუნეში ხმები ბიჭო რამხელა რას გვიშება ჩოლები ტრადიციული ფასეულობები არ გამორიცხავს ლიბერტარიანულ მიდგომებს ეკონომიკისადმი ლიბერტარიანულ მიდგომებს ადამიანის თავისუფლებისადმი ადამიანის თავის ყველაზე მოუთმენლები არიან ფსევდოლიბერალები ადამიანის თავისუფლების მარდა ნამდვილი ლიბერტარიანი ნამდვილი თავისუფლების მოყარე ხალხია როგორც ვინ ეხლა ჩვენი შემდგომი ეტაპი პირდაპირ დემოკრატიის შემოღება მათ შორის და კარჩა აი მეტი ნიჭი რა გინდა რომ რიტორიკა წაართვა ერთდროულად გირჩს და პატრიოტთა ალიანსს და ვასაძეს. აი მეტი ნიჭი რა გინდა, ხო? ყველა სივრცის მოცვა უნდა. მართო პირჯვარი უნდა გადაიწერო, რომ არ დაგემართოს Миша. სამეჭო ფსევდოლიბერალებიო. ეს ეძახის ფსევდოლიბერალებს. ვინმე ეს? აზე ხარ? ხო და Мишизмისგან მოკლედ რა, ვერ დისტანცირდებიან ის ძალები. რომლებიც აფილირდებოდნენ და აფილირდებიან Мишастан. გამორიცხულია ვინც განსაკუთრებით 2012 წლის შემდეგ რომელიმე გადამწყვეტ მომენტში მეორე ტურში, როდესაც ორი კანდიდატი იყო დარჩენილი, მიემხრო Мишас, ყოველთვის დარჩებიან მის საფარ ქვეშ და ვერ მოახერხებენ დისტანცირებას. ეს უნდა იყოს ჩვენი ამოცანა. და რა თქმა უნდა, ხა ევროპული საქართველო ვერ მოახერხებს დისტანცირებას, რაც არ უნდა ამბები მოყვეს თამარ ჩერგოლეშვილმა. ის თამარ ჩერგოლეშვილმა რა მოყვა გახსოვს? ეხლა მიუედიო და დავაწყნარეო, ესე გიჟი ყავდაო რა პრეზიდენტატო. და თამარ ჩერგოლეშვილს კიდე როგორ უნდა ინდო? ადამიანი ყველაფერს აპრავებდა, ხო გახსოვს? და როგორი мотиваციით და როგორი ვნებით, არა? აი გადამეტებული мотиваციით. მოიცა მოუყვე. გახსოვს რა გააპრავა დაჟე? შენ გახსოვს რობერტ სტურუა რატო დაითხო ეს თეატრიდან? იმიტომ რომ ქსენოფობიური განცხადებები გააკეთა და ქსენოფობია რა იყო, რომ Мишас არქიტექტურაზე თქვა რაღაც უფრო თურქულ ესთეტიკას ან უფრო აზერბაიჯანულ ესთეტიკას გავსო რა, ესე იგი უფრო ჭყეტელა ფერები აქვს შერეული. მაგრამ Мишас აქ ნათქვამი ზანგები ხო არის? ხო, არა, დიდი გეგმარება, ესეთი ერთიანი გეგმარება არ არსებობს და ასე შემდეგ. ლევან ბერძენიშვილზე თამარ ჩერგოლეიშვილი ამბობდა, რომ ეს არის ქსენოფობიო, იმიტომ რომ ვიღაც პოლიტიკოსზე თუ მეცნიერზე თქვა ებრაელია ვარა და ამერიკის მოქალაქეო, არ და წარმოშობით ებრაელია, ეთნონიმი რატო თქვა. და ესე აბულინგებდნენ, შენ ქსენოფობი ხარ, რასისტი და თვითონ აპრავებდა Мишам, რომ თქვა, ჩვენ რა ზანგები ხო არ ვართო მაგ პერიოდში, Мишас ესო მეტაფორად გამოიყენა, თორე კი არ უგულისხმობ. და პრეზიდენტი თხილამურების ტანსაცმლით იჯდა და ლაპარაკობდა, ჩვენ რა ზანგები ვართ, ხო? სო სიგიჟე ხდებოდა რა და ამა თუ მაიცად არა და მაგათ უნდათ აბა აი ხა ჩერგოს იმაზე ხო არ მოედაობა სისხლიან იმაზე გავიარო აი რა ეგ ყველა მიცის ისე რაც მე პატარა მოტივაციებია სირცხვილიას და რა მიმართება და ვნებაც ქონდა ადამიანს რომელსაც 26 მაისი აქვს არაფერზე არ უნდა მოედაო იმას ვამბობ რომ რაც არ უნდა სინიკური კომენტარი გავიდე და ნახო აბა სისხლით მორწყულ რუსთაველზე და ჩავიბარო აღლუმიო ბიჭო არა ეგ სარკასტულად დაუწერა ვიღაცას სხვანაირად ხო მან მაგ თემაზე რომ სარკასტულად დაუ მეორე დღეს არა დღეს სხვანაირად იყენებენ რა მაგაზე არ არის ლაპარაკი მე იმას ვამბობ რომ რაც არ უნდა ამბები მო ყვნენ, ვერ დისტანცირდებიან რა ერთმანეთისგან. რეალურად ყველაზე ცუდი მომენტები და სამარცხვინო პოლიტიკური ქმედებები ერთად აქვთ ჩადენილი და ერთად იზიარებდნენ, იყოფდნენ იმ წლებს და იმ ქმედებებს და ეხლა ხო ან შენ თუ დაინახე რომ გიჟი იყო ოფიციალური და ქვეყნის სათავეში იდგა და შენ გადაწყვე რომ მე ჩავეხუტები და ეხლა რაღაც კომფორტს მივანიჭებოდა, სეანს ჩაუტარებ ფსიქოთერაპიისო და ამის მერეო კაი კაცი გახდებავ იმის მაგვრად რომ წასულიყავი და გეთქვა რომ ამასთან აღარ შეიძლება ყოფნა და რამდენი წელი უჭერდნენ მე კიდე მხარს რაც ხელისუფლებიდან გავიდნენ და ეხლა მას შემდეგ რაც პირდაპირ პადლეცი აგარწეს მე ეწერ ესე სტატუსებს ნუ აროჩე რა მორჩა მე მგონი ნელ-ნელა ეს ვიდეო და რომ შევაჯამოთ რა. დიდი საათი 45 წუთი არის. ხო. მაგრამ ეს არის ესეთი დიდი ჰაილაიტები რაც შეიძლება ამოგრიფო რა. აა არ გიჩვენოთ ბოლოდე რომ უყუროთ ამას. აა მოდი ანუ თავი რა შეიძლება გამოვიტანოთ აქედან რა რომ აა Миша ცდილობს რომ აა Мишастан მივიდა ის ხმა რომ ხალხს ბოკერია იზიზღება რა. ქართველი ხალხი ამას თulis აი ყოვლად ღვთისპირიდან გავარნილ ადამიანად და კარგს არაფერს აღარ მოგიტანს მაგასთან თეთრ კოლაბორაცია Миша გამოვიდა თქვა ეს პოზიციები და ეცადა რომ როგორმე დისტანცირებულიყო ეხა ისინიც იგივე ცდილობენ
და აი 9 წელს მე დამაბრალებს ის იუმორისტულად და იქნებ ხუმრობაში კარგად გამიტანონ რაღაცა. მე ანუ ორივე ცდილობს რომ ერთმანეთს გაემიჯნოს, რომ ჩვენ სხვა ძალა ვართ, ისინი სხვა ძალა არიან. ეს მთელი ინტერვიუ შეიძლება აღვქოთ, რომ ეგ არის მაგცელობა და პერფორმანსი იმისა, რომ ეს ქართველი ხალხის ცნობიერებაში დანერგონ, ეგ წარმოდგენა, რომ აი მართლა სხვადასხვა ძალა არის რეალურად და მე თუ სიტყვას ნაცები არ მევასეოდო ბოკერიას დაუჭერ ხარ სამეთი ნაცებს არ უწევ ხარ. სხვა და სხვა ფლანგებზე იბრძვიან ერთი დიადი მიზნისთვის, მარტივად რომ ვთქვათ. და რაც შეეხება მიშას სტრატეგიას, მაგაში არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ მე დაშვება გავაკეთე თორმე რაღაც უჭველი საერთოდ ლოგიკის ძიება არის აქ არასწორი და რატომ გონი არასწორი, ეს არის ბედის წერაზე მინდობილი, აი დაახლოებით ეს ეიზენშტაინის კინოს ხატრობა რო ჯერ ვაკეთებდით და მერე გამოდიოდაო და სახელმძღვანელობა ესე როგორ უნდა გააკეთო. ესეც ესე არა, რაღაცებს ტესტავს, ეხა ამას გამოაგდებს, მერე იმას გამოაგდებს და რომელიც გაამართლებს, ეხა თავისი სექტის წარმომადგენლები არ მოკითხავენ ეს რო თქვი ახლა ამ წინაზე რო ამას ამბობდი ახლა იგივეს რატო იმე რატო არის მეორეფო არ თხოვენ რა მაგაზე პასუხს ანუ ამიტომაც აქ რა ეგ ფორა ხო ეგ ფუფუნება რომ რაც უნდა ის გააკეთო ამას ყავს თავის სექტორი ბოკერე ეხა ქმნის მაგალითად სირცხვილი ათი ქმნის თავის სექტორს არა ბოკერესაც ვიღაცები ყავდა მაგრამ არა ბოკერე ამბობს რომ ჩემი ელექტორატი ანუ ევროპული საქართველოს ელექტორატი არის უფრო მომთხოვნი უფრო მეტად გათვითნობერებული საკუთარ მიზნებში და ასე შემდეგ და მიშას ელექტორატი არის ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე კაი ელექტორატი რაც შეიძლება ინატრო რომ არაფერზე პასუხს არ გთხოვენ აი რა ტიპის ლოიალურობა ხდება ხო არა აი მაფიის ლოიალურობა ხო არის მაფიაში რა მაგრამ მაფიაში ზღალატობენ რა ანუ მაფიაში რომ დაინახავთ ბოსმა ძალიან დაგჩაგრა და ვიღაც შენზე წინ დააყენა და კაპო გახადა რაღაც კაპიტანი გახადა და შენ დაგამცირა მერე ცდილობ რომ შენ სხვა შეეკრა რა რომ ამათ დაარტყა მაგრამ აქ უკვე ეგ მაფიის წესრიგიც აღარ არის რა ანუ უკვე არის უფრო აი leftovers-ში რო guilty remnant-ი არის რო აღარ ლაპარაკო მე შუმად რო არიან და თავგადადებულები რო არიან რა დიადი მიზნისთვის. guilty remnant-ი ამ შემთხვევაში ბევრად გაიმოვლენა არის ვიდრე ესენი, მაგრამ მაგ მიმართებაზე არის რა ზუსტად აღმოცენებული ანუ მოკლედ ყველაზე დიდი ტრაგედია თამაშდება კვესიტაძის შემთხვევაში და ერთი მიმართვა და ერთი თხოვნა ხო იყო დეველოპერების ადმი და ვებ დეველოპერების ადმი სტარტაპერების ადმი მეორე თხოვნა ისეთი მედია გამოცემებს მაგალითად რადიო თავისუფლება და ნეტ გაზეთი და უნჯი იქნებ არა ნეტ გაზეთი და უნჯი რო იქნებ დაასაქმოთ რა ეკა კვესიტაძე და იქ უკვე იქნება თავისი სტანდარტების და თავის ღირებულებების ერთგული აბა აქ არაცდიან ერთგულებას ჩვენ თან დაასაქმოთ და წვანე რო ამთოთ მიშაზე და რო უთხრათ რომ დალში აი ლიბერალური იბაზრი რაც გინდა პროსტა მიშაზე წვანე გაკანთებული გაუგეთოთ შეთავაზება აქენა რა გააკეთოს ბიჭო რამე აი დაარქოს რამე ლიბერალიზმის წამზომი ან რაღაცა სიგიჟე ეგეთი და მე მაგასაც უყუროთ ხოლმე მე განვიყიო ჩვენ ისე ხო მაგრამ ლიბერალიზმის წამზომი ამანდო გადას მე მგონე შეუძლია რა გააკეთოს თავის აზრის ჭკვიანი ხალხის სტატუსები წაიკითხოს გადაცემაში ან გიანოდიას ლადარიას სტატუსები წაიკითხოს ხო რა ლადარიას და მაგათი სტატუსები და რაღაც ჩამოირეცხავს რა იმიტომ რომ ერთგულებას არაცდიან ქალი არის მართლა ერთგული ამ ლიბერალური იდეებისადმი თუმცა ძალიან დარწმუნებული ვარ რომ არ ეცოდნენ მაგრამ ეს ერთგული ნუ ეს ტამბლერზე რაც დევს ხოლმე ლიბერალური კვოტები დაგეს ერთგულება ექნება რა. შენ თავისუფლებამ დაორდება იქ სადაც იწყება სხვისი და ხო მოკლედ ანუ ესეთი კომედია გათამაშდა გუშინ ჩინურ რუსთავი ორის ეთერში. და მე მგონი ძალიან ბევრი და დიდი ინტერესით მოგვიწევს კიდე ესეთ რაღაცების ყურება, ისე აქვს აკრეფილი ამათ და თან მიშა იმდენი ახალი ფსონით გამოვიდა. შენ წარმოედგინე ესე იგი ან ნაციონალისტური ძალების რეაქცია ამას რო უყურე ვასაძე რო უყურე ჩემ ნიშას ეხება ის მომენტი დააფიქსირე ჯვარი მიკეთე და ამოღებას რო 20 ხელი რო ვერ ჩაიყო შეიძლება არ უკეთია უკეთია და აქ მიხვდარო სადაც შვებიო და შეიძლება სადღაც სხვა ეთერში იყო იქ მუს იქ რამე ისჭირდებოდა ვარსკვლავი ანუ თვარე და ეგ უკეთია მოკლედ ეს იყო დღევანდელი ჩვენი ბაშტეგური უყურებ მედიას იმედიებში არ მოგვაკლებს კიდევ კაი განსახილო ამბებს და ის შენ რომელი გინდა რო ჩამოვიდეს გინდა
არა აი ბრახდა ხვალ მიშა ჩამოვიდა არა არ მინდა იმიტომ რომ დახვიდრა წარმოგიდგენია არა სასწაულის მოლოდინში მყოფი ნაციონალური ნაციონალების აქტივი და ელექტორატი ბევრად უკეთესი საყურებელია ეს თეოლოგიურ პარადიგმას რო იტავსებ ვიდრე ვიდრე განხორციელებული ოცნება, იმიტომ რომ ნახავენ რომ არაფერი არ ყოფილა ჩამოვიდა დაიჭერენ და სამორჩება. არა, ფანტომების სრული მსხვრევა. მოკლედ, გემშვიდობები დღეს და ნუ რა თქმა უნდა რომ არ ჩამოვა მიშა, არ დაუჭერო და არასდროს არ ჩამოვა კაცმა მოქალაქეობაზე თქვა უარი, რელიგიაზე თქვა უარი, ყველაფერზე თქვა სახელი შეიცვალა თქვა. ბიჭო, იმას რა ქვია? ხაზარაძეს რო დაცინა, ბორჯალოსანი ბიჭები გამოიყვანაო ბიჭო და ის დაიწყო, კრიალოსნიანი ბიჭები გამოიყვანაო და სად წინა კვირას არიბას რა, იმენა კრიალოსანი გადაიბა კისერზე ტიპმა. აი, გაცილე, გემშვიდობებით. აბა, კარგად. მოუშეხოდრამდე.